ეს ამბობთ მეგობრებო, თქვენ თანეთა არის ისო მაიკი, როგორც ხედავთ და დღეს გვექნება ახალი მორიგი ვიდეო და ძალიან საინტერესო რაღაც გვაქნებოდა ვიდეოში. ეს არის The Vupus Drag Maxi, რომელიც ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში არის limited edition-ი, რომლის ყიდვაც სამწუხაროდ შეუძლებელია, თუმცა თავარი ესე ვთქვათ მოდი რაც არის, მაგის ყიდვა შეგიძლიათ ყველას, რომელიც აქტევს, რომელსაც გავხსნით და რა თქმა უნდა გაჩვენებთ. აი ესე გამოიყურება ყუთი მეგობრებო. Vupu Drag Maxi და Spark Your Life და პრინციპში ამ ვიდეოში ძირითადი სამუშაო იქნება review cam-ზე და ამიტომ მოდი უბრალოდ წავედით review cam-ზე და დავიწყოთ ამ ყუთის გახსნაც. ყუთი იხსნება აი ამ პრინციპით. არ ვიცი ჩანს თუ არა, მე მგონი ყველაფერი იდეალურად ჩანს. ხა რა ხდება აქ? მთელი კითხვა არის აი ეს, რა ხდება აქ? მოკლედ გვაქვს სამი ესე ვთქვათ აუზი, ხედავთ, ეს არის PMP აუზი, რომელიც არის ესე ვთქვათ MTL-ი, შეიძლება თავისუფლად ითქვას. არის სტანდარტული აი ესეთი აუზი, რომელიც აქ არის, სადღაც მიძალიანდება. აი ესეთი მეგობრებო, აი ესეთი კოილის გარეშე რა თქმა უნდა. და რაც მთავარია, ბოლოს არის ესეთი სადა მოხდა RTA, რომელშიც ჩადის სპირალი, რა თქმა უნდა. რა შეიძლება აქ გვაქვს კოილები ყველაფრისთვის, ესეთი ძალიან ლამაზი, არ ვიცი ხა ჩანს თუ არა, ძალიან ლამაზი ჩანთა, ყუთიც არ არის, ეს უკვე ჩანთაში გადადის. და რა თქმა უნდა გვაქვს აი ესეთი ყუთი, რომელიც უკვე თვითონ აი ამის ყიდვა შეგიძლიათ, ამაში დევს თვითონ მოდი, რომელსაც მოყვება აი ესეთივე შიგნით. კიდე ერთი რაც მინდა გითხრათ არის აი ესეთი გახსნადი ნაწილი, რომელშიც შიგნით იმედია ხედავთ არის რა თქმა უნდა კოილები. კიდევ აქვს აქ ერთი კოილი, რომელიც არის PMP-ის კოილი. აქ არის ბამბა ტულკიტი, როგორც ხვდება ხოლმე ძირითადად, დიდი იმედი მაქვს ფოკუს გაუკეთებს ტულკიტი. და თავისი ერთიც არის სპირალი, რა თქმა უნდა RTA-სთვის, რომელიც ასევე აქ არის. აი ესეთი რაღაცები ხდება ამ limited edition ყუთში. მოდი ახლა ყუთს გვერდზე გადავწევ და გადავიდეთ თვითონ აი ამ ბიჭზე, რომელიც არის თვითონ მოდი სტანდარტული Drag Maxi-ის ყუთი, რომლის ყიდვა შეგიძლიათ რა თქმა უნდა ყველას სურვილისამებრ. ლურჯი ფერი ყოფილა, როგორც კი ყუთს ხსნით, პირველი რაც ხდება, ეს არის რა თქმა უნდა მოდი, მეტი არაფერი. საკმაოდ სუბუქი, რადგან ჯერ ელემენტები არ იმყოფება შიგნით. არის აი ესეთი მეგობრებო, ფოკუსი please. ლურჯი მოლურჯო ტყავის ნაირი მასა აქვს აი აქ ეკრანი, რა თქმა უნდა ქვედა მხარე, სადაც სტანდარტული მოძრაობით ხდება ელემენტების მოთავსება, პლუსი და მინუსი რა თქმა უნდა გვახლავს აი აქ. საჰაერო, რომელიც საკმაოდ საინტერესოდ იხსნება და იღება აი ამ წერტილის დახმარებით. და რა თქმა უნდა მაგნიტიანი აი ესეთი მექანიზმი, როგორც ყველა თითქმის ახალი თაობის დევაისებზე, აი ფოკუს გაუკეთებს. არ აქვს მნიშვნელობა რომელ მხარეს მოვათავსებთ, მაგნიტი მაინც ჩაიტანს და უბრალოდ მზად არის. მოკლედ ეს არის ქვედა მხარე, სადაც ასეთივე პატარა რეზინის დახმარებით მოხდება აი ამ პორტიდან სითხის მიწოდება რა თქმა უნდა აუზში. Android-ის და თანამედროვე smartphone-ების პრინციპია, საკმაოდ ძალიან ლამაზი, ესეთი მეჯერ არ მინახავს პირად სიმართლე გითხრათ. აი ხედავთ თქვენ თვითონაც, აი ამ ესე ვთქვათ ყუთში არის სავარაუდოდ მოთავსებული დანარჩენი ყველაფერი რაც უნდა იყოს. კი ბატონო, აქაც გვაქვს USB კაბელი, ერთი დამატებითი კოილი, ორი დამატებითი კოილი უფრო სწორედ, და რა თქმა უნდა სტანდარტული user manual-ი, რომელიც აი ხვდება ხოლმე ყველგან. აი ეს ტიპი მაინტერესებს მე, შესაბამისად ამას უბრალოდ გავხსნი, მოხსნი და გადავდებ გვერდით. გვერდით თქო. კაი, მოკლედ ზუმით შეიძლება
ამის გახსნა ხდება როგორც ხედავთ ქვემოთ აქვს სითხის სათავსო ამას ჩვეულებრივად აი ესე როგორც წინამორბედავზე გაჩვენეთ აიქედა ხდება აი ამ ფილიდან სითხის მიწოდება და გახსნა ხდება შემდეგნაირად ძალიან მარტივად და სადაც უკვე არის ბაზა მეგობრებო და ეს ზედა ნაწილი ამის ტევადობა არის 2 მილილიტრი თუ არ ვწდები არ არ ვწდები 2 მილილიტრი აქვს ამას სითხის ტევადობა აი ამას კი 4 ან 4.5 ზუსტად თავს ვერ დავდებ კარგი მოდი ხა ვიპოვოთ სპირალი რომელიც თვითონ ამას ვემოყვა რომელიც აი ქიმ ყოფება დავამაგრეთ ჩვენი სპირალი აი აქ როგორც ხედავთ ძალიან ჩვეულებრივად და კარგად და ლამაზად გახურდება ახლა რა თქმა უნდა დაველოდოთ გაგრილებას ჯიგრისას და მოვიშველიოთ ბამბა ბამბას თვითონ მოვაყოლეს გენიალურები არიან ღმერთო ჩემო გამოიყურება აი ესე მეგობრებო. აი ესე გამოიყურება ეს ყველაფერი. რაღა თქმა უნდა, ეხა დაგვჭირდება სითხე, გამოვიყენებ ჩუბის, რაც ვნახე პირველი. მოვათავსებ აი ამაში და დავუჭერ ხახს. ესეთნაირად. ხა რაღა თქმა უნდა გავხსნი ქვედა რეზინას, როგორც ხარი წინაზე, აი აქ. ამის ფუნქციონალში გავერკვეთ. მოკლედ ეს აი აქ თქვენ თვითონაც ხედავთ თუ აწერია S-ი. ეს S-ი ნიშნავს იმას მეგობრებო, აი ეს S-ი რომ არის smart ფუნქცია ჩართული, რაც იმას ნიშნავს რომ ამ შემთხვევაში აი თქვენ თვითონაც ხედავთ რომ ზუსტად აქვს დამახსოვრებული ის ფუნქცია რომ მე მიყენია ეს კოილი და თავისი smart ფუნქცია მეუნება რომ 35 ვატზე ზემოთ არ უნდა ავიდე, თორემ რასაც ფიქრობს რომ ვიყენებ თავზად, მის კოილს დავწვავთ. რა თქმა უნდა, საკმაოდ კაი ფუნქციაა, თუ არ გვინდა smart ფუნქცია და როგორც ჩემ შემთხვევაში იყენებთ სხვა აუზ ან რაიმე 1 2 3 ღილაკზე დაწოლით, ჩვენ გადავდივართ W-ზე, რომელიც არის უკვე სტანდარტული რეჟიმი. სადაც ჩვენ შეგვიძლია ავიდეთ მაქსიმუმ 177 ვატზე. ანუ უბრალოდ მოხსნათ ყველა რეგულაცია, რაც ეყენა. და 177 ვატზე ჩვენ დაგვიწერს რომ მაქს პავერზე ვართ და უბრალოდ ვეღარსად ვეღარ წავალთ 177-ის გარდა ზემოთ. ქვედა ღილაკზე დაწოლისას და ფაირ ღილაკზე დაწოლისას ჩვენი ესე ვთქვათ ნაფასების რაოდენობა ავტომატურად რესეტდება. ფაირ ღილაკზე და ზედა ღილაკზე დაწოლისას იკეტება ყველაფერი, არც აორთქლება არ შემიძლია, არც რაიმეზე დაწოლა ვერ ხვდები რატო, როცა ამისთვის გათიშვა არსებობს, რა თქმა უნდა, 5 კლიკი გათიშვა, 5 კლიკი ჩართვა და ქვედა და ზედა ღილაკზე ერთდროულად დაწოლისას ჩვენ შეგვიძლია ავირჩიოთ, ესე ვთქვათ, თემა, რომელიც არის, აი ხედავთ, ორი თემა აქვს, არის აირონი და კორი. და უშოთ ავირჩიოთ კორი. რა არის კორი? კორი არის აბსოლუტურად იგივე ვიზუალი, ოღონდ ჰორიზონტალურად. მე კორი არ მინდა, ამიტომ მოდი დავაწვევ ისე ორივე ღილაკს ერთდროულად და ვირჩევ აირონს. აირონი არის სტანდარტული, აი ესეთი მეგობრებო, და ჩვენ იმის გარდა პრინციპში აღარაფერი აღარ დაგვჩენია, რომ წავიდეთ და გავსინჯოთ ეს ჯიგარი. წავედით. აქვს ვივართ ისევ ჩვენს ფეისკამზე. 39 ვატი RTA. Drag Maxi. ნახევრად რა დღეა საჰაერო. იმედი მაქვს შანსი, ყველაფერი კარგად. ფოკუსიც დიდი იმედი მაქვს რომ შეგვიძლია აი აქ, ყველაფერი კარგად არის. წავედით. ოუ. მოდი აბა. ბოლომდე გავაღოთ საერთოდ.
Gehen wir, sag mal, ob du gerade schnees. Sag mal, ob du gerade. Was ist jetzt, haben wir schon was hier? Und jetzt wird es ausschüttet, glaube ich, dass ich hier gehe. Da haben wir schon probiert, aber das ist jetzt hier. Sag mal, ob du gerade im Tower hier gehe. Ich muss mich auch da drauf wieder ausstellen, aber die Dich an das. Sag mal, ob du gerade hier gehe. Ram Zotachnis შემდეგ ხმარ ბის მერე დაუწერ კომენტარსაც თუ როგორი არ რაღაც პერიოდის მოხმარების მერე თუმცა ჯერჯერობით რაც ვერ გავიგე არის ის რომ რა თუნდა 73 ვატი ამას ვერ ხვდები იმიტომ რომ RDS ვერ დაადგავ რეალურად რადგან აი ამ ჯიგრის ადაპტერი არაფერი არის შოვება ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამას ვერაფერს ვერ დაადგავთ გარდა იმისა რაც მოყვება ვიმედოვნებრო ისე ვუპუ გამოუშვებს Samo Maulo Drames. Manam deki, Cholebri, or Elementiani. Romosatax. Genis Chippy, inside Diratari, Zalian Magari Chippy, Electro Cigarettes, Moscovilo Bistuis, has got Vaporizer Bistuis, Mode Bistuis. Chenuatrins Gambos, Compactoria, Mosahmare Blood, Lamazi Device, Travis Zalian, Eleganturi Peri, Tuta Amperitarmo Vichibler, Adgar Brot Mayor Momzons. Tumza, Ochakobus, Hautzilbad Wiridi, Linki Ratkom Dachter, Schickneb Standard Ulikutis, Tumogin de Bacchezena, Ta Amit Sul Esiro Prinzipschi, Quentin Tadiro, Arista Iknema, Mikey, da Sebe, Wupu, Draghi, Drag Maxi. Mumma, Schickodramte. Peace.